საღამო მშვიდობისა, მედია კავშირი ობიექტივი განაგრძობს მაუწყებლობას. პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ და უსმენთ ობიექტივის ღამის სტუდიას. მე ჟურნალისტი ბონდობ წინარაშვილი ვარ. საქართველოში COVID-19-ის პანდემიასთან ერთად, როგორც ჩანს, პოლიტიკური ციებ-ცხელება ახალ სიცოცხლეს იძენს და დღეს ჩვენ დავინახეთ, რომ ნათელაშვილის ქარვასლაში შეიკრიბნენ ადამიანები, უფრო სწორედ ქარვასლაში ვერ დაეტინენ და ფანჩატურში გამოვიდნენ, იმიტომ რომ ელემენტარულ დისტანციას ვერ დაიცავდნენ იქ შენობაში და კვლავაც ისმის განცხადებები მის თაობაზე, რომ შეერთებული შტატების და ევროკავშირის ელჩების შუამავლობით მიღწეული შეთანხმების შესრულება არის აუცილებელი, თუმცა შეთანხმების მეორე დოკუმენტს, რომელშიც ერთი მხარე გულისხმობს პოლიტპატიმრებს, ხოლო მეორე მხარე გულისხმობს პოლიტიკურ ჩაურევლობას სამართალწარმოებაში, აუცილებელია ამ შეთანხმების შესრულება. ხელისუფლება ამბობს, რომ ამ შეთანხმებას ის ასრულებს და არავითარ შემთხვევაში პოლიტიკური ჩარევა არ მოხდება სამართალწარმოებაში, ხოლო ნაციონალური მოძრაობა, ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები და მისი სატელიტები მუდმივად იმეორებენ, რომ ამ მეორე დოკუმენტში ზუსტადაც რომ იგულისხმებოდა უპირველესად პოლიტპატიმრების გათავისუფლება და უკვე შემდგომ პოლიტიკური ჩარევის მიუღებლობა სამართლებრივ პროცესებში. უფრო სწორედ არ შეიძლებოდა სამართლებრივი, ასე ვთქვათ, ბერკეტების გამოყენება პოლიტიკური პროცესით მანიპულირებისთვის. მოკლედ, პირველ ნაწილზე, სადაც საუბარია შეთანხმების პირველ დოკუმენტზე, სადაც საუბარია 120-ზე პროპორციაზე, პროპორციული და მაჟორიტარულის, ამ შემთხვევაში მხარეები თანხმდებიან, რომ ეს აუცილებლად არის შესასრულებელი. მხარეები რა, პოლიტიკური სპექტრი. თუმცა ქვეყანაში ბუნებრივია არიან ადამიანები, რომლებიც დღესაც ფიქრობენ, რომ აუცილებლად მთლიანად პროპორციული უნდა იყოს და არიან ასევე პოლიტიკოსები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ის რაც დღეისთვის არსებობს საკონსტიტუციო ცვლილებებამდე 77-63-ზე, სრულიად ბუნებრივია, ან სულაც მთლიანად მაჟორიტარულზე უნდა გადავიდეს საპარლამენტო საარჩევნო სისტემა. ძალიან საინტერესოა თავისთავად ეს პროცესი, რომ არა ერთი გაუგებრობა. ეს არის მუდმივად ვაშინგტონიდან შეტყობინებების მიღება და მუდმივად ცალკეული კონგრესმენების თუ სენატორების თუ ევროპარლამენტარების მხრიდან ხელისუფლებისთვის თითისქნება და ჭკუის სწავლება, რაც სრულიად ბუნებრივია საქართველოს სუვერენიტეტს სერიოზულ ჭდილს აყენებს. ფაქტობრივად აღარც დამოუკიდებლობა გვაქვს და აღარც სუვერენიტეტი. თუკი შიდა პოლიტიკური ძალების შეთანხმებას ვერ ახერხებენ, ერთმანეთს ვერ ესაუბრებიან და საჭირო ხდება არა მხოლოდ ქვეყანაში წარმოდგენილი აკრედიტებული დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელები, არამედ უკვე სხვა ქვეყნების პარლამენტების წევრები და მათი აქტიური ჩარევა შიდა პოლიტიკურ საკითხებში. მუდმივი სპეკულაციები ამ თემებზე გრძელდება და დასასრული არ უჩანს. ალბათ დიდი ხნის განმავლობაში არ დასრულდება. ამ მოლაპარაკებებში არ მონაწილეობს პოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნა და მისი თავმჯდომარე ბატონი დავით ჭიჭინაძე. დღეს სწორედ ბატონი დავითია ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი და ამ თემით დავიწყებთ. ბატონ დავით, რატომ არ მონაწილეობთ პროცესში, რომელშიც თითქოს ყველაა ჩართული? მაგალითად, შეთანხმებაზე, რომელსაც შეერთებული შტატების ელჩის რეზიდენციაში სახლში მოაწერეს ხელი, შეთანხმების ერთ დოკუმენტს პატრიოტ ალიანსის გენერალურმა მდივანმა მოაწერა ხელი, მაგრამ მისთვის მოულოდნელად რა იქ დახვდა უკვე მეორე დოკუმენტი, რომელშიც საუბარი იყო სწორედ ამ ჩაურევლობაზე, პოლიტიკურ პროცესში სამართლებრივი, ასე ვთქვათ, ბერკეტების გამოუყენებლობაზე და რომელზეც გულისხმობენ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლები პოლიტპატიმრების გათავისუფლებას. იმდენად მოულოდნელი იყო, ქალბატონი ირმა ამბობს, რომ მე ამას ხელი არ მოვაწერე და საერთოდ არ მოველოდი თუ ასეთი დოკუმენტი იქნებოდა. მაგრამ პირველ საკითხზე, რომ საარჩევნო სისტემას შეეხება და 120-ზე პროპორციულ მაჟორიტარულს, ამაში ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა მონაწილეობს. რატომ არ მონაწილეობთ? თქვენ მით უფრო რომ ერთ-ერთმა თქვენც უნდა გადაწყვიტოთ. იქნება თუ არა ეს წესი, ანუ დაუჭერთ თუ არა მხარს საქართველოს პარლამენტში, როდესაც ეს საკითხი კენჭისყრაზე დადგება. იქ არიან ისეთი ადამიანები, რომლებსაც არავინ არ ეკითხება ამ საკითხს, გარდა იმისა, რომ თვითონ აქვს სურვილი, რომ ამ თემაზე ილაპარაკოს და თქვენ ამ თემაზე არა მხოლოდ უნდა ისაუბროთ, არამედ უნდა მიიღოთ კიდეც გადაწყვეტილება, როგორც პარლამენტის დეპუტატმა, მაგრამ არ მონაწილეობთ. რატომ? მოგესალმებით, ბონდო, მივესალმები მაყურებელს. ერთი რამე არის.
თავის დროზე ეს სისტემა რო იყო შენარჩუნებული მაჟორიტარული და ეს იყო ჩემი მაშინ ჯერ კიდე ქართული ოცნების დეპუტატობის პირობებში ერთ-ერთი ყველაზე ძალიან ძაფრი დაპირისპირების საგანი. მე ვიყავი მომხრე ბოლო მე დამითანხმეს რომ თუნდაც 2024 წელზე რომ დავთანხმებულიყავი რომ გადავსულიყავით სრულიად პროპორციულზე. ანუ არ იყავით თქვენ მომხრე პროპორციულზე. მე თავიდანვე არ ვიყავი, მაგრამ როდესაც უკვე თქვენ მოგიხსენებათ რომ 2020 წელს უნდა ჩატარებულიყო ჩვეულებრივად ძველი სისტემით, ანუ 73-70-ზე 5%-იანი ბარიერით და ბლოკები არ უნდა ყოფილიყო. აი ამის ცვლილება მოითხოვა მერე ოპოზიციამ, რომ 3%-მდე ჩამოვწიოთო და ბლოკები დაუშვათო ერთჯერათო 2020 წლისთვისო. ეს იყო ყველაზე დიდი მოთხოვნა, რაც მაშინ ოპოზიციას ჰქონდა, არავის არ უხსენებია, იმიტომ რომ 2024 წელი იყო მიღებული იმ ათვლის წერტილად, როცა უნდა გადავსულიყავით პროპორციულ სისტემაზე. და მეტნაკლებად ეხლა პოლიტიკური სპექტრი შეთანხმებული იყო, ეს დამთავრებული თემა იყო. რო არ მომხდარიყო გავრილოვის ღამე, რო არ შეშინებოდა თქვენი აზრით ასე მოულოდნელად ეს იდეა არავინ არ ითხოვდა არც არავინ არ ითხოვდა მოვისმინეთ ქართული ოცნების თავმჯდომარისგან ეს შემოთავაზება არც დამაბნეველი მოდით პირდაპირ თქვათ რომ დამაბნეველი იყო მთელი სრულიად სპექტრი დაიბნა და სიმართლე გითხრათ აი ეს ნულოვანი ეს რო გაიმეორა ბარიერი რო თქვა რომ 150-ისო პროპორციული ისა და რო დაემწყრევენ და ჩემთვის იყო აბსოლუტურად გაუგებარი მოთხოვნა ეს არ იყო არავითარი კავშირი ამას ღირსებასთან არ აქვს რა სისტემით ჩატარდება ანუ გარკვეულწილად რაღაც შიშის ფაქტორი რაღაცა იმის გამოცხადება რომ სრული დაბნეულობა და მერე ჩვენ ნახეთ რომ შესაბამისად დადებითი როლი იმით ითამაშა რომ ზოგიერთი პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენელი რომელმაც ჩათვალა რომ ეს მათი პირადი დამსახურება იყო გაილაღეს და როგორ დამთავრდა მერე ის აქციები თქვენ მოგეხსენებათ როცა ისინი მოაჯდნენ მოდით ესე ჟარგონით თქვა იმიტომ რომ სხვა ფერს არ იმსახურებს ეს ამ აქციებს და დამთავრდა ბოლომდე და იქ ზოგიერთებიც გამოვიდნენ ვისაც ეგონა რომ ისინი იყვნენ დღეს პოლიტიკური ცხოვრების წარმმართველები ამ ქვეყანაში ეხლა როდესაც 14 ნოემბერს კენჭისყრას დადგა მე დაუჭირე მხარი იმიტომ რომ ეს იყო ხალხის მიერ მოპოვებული ესე ჩაითვალა იმიტომ რომ 20 ივნისის ღამის და 22 ივნისის შეკრების საპასუხოდ იყო ეს ანუ ხალხმა რომელმაც სისხლი დაღვარა პირდაპირ ამ იმის მნიშვნელობით იქ ვის როგორ უნდა ამ პროტესტის გამოყენება ეს მეორე თემაა და მე ვთვლი რომ იქ არ იყო ხალხი რევოლუციისთვის მისული იქ იყო ხალხი პროტესტისთვის მისული და როგორც კი შევარდნაზე დაიწყო ლაპარაკი მე იქ ვიყავი ხალხი მოწყდა დიდი მასა და წავიდა სახლებში აბა რატო უწოდეთ თქვენ ამას რომ ეს ხო ხალხის მოთხოვნა მაშინ იმ აქციაზე 20 ივნისს ხო არ იყო პროპორციული არჩევნების მოთხოვნა მე ვიძახი რომ 22 ივნისს ხალხი შეიკრიბა იმ დარბევის შემდეგ იმ დარბევის გასაპროტესტებლად მოვიდა და აი ეს 22 ივნისის დიდი დუღილი რო ჩაწყნარებულიყო, იმიტომ რომ მაშინ გადადგა პარლამენტის თავმჯდომარე წავიდა ეს ყველაფერი. და შესაბამისად ეს იყო დამატებითი პირობა. აი, ხო ის რაღაცას რო და უფრო მეც რომ მოგცემე რა, რომ აი დაიბნევი რა, იმიტომ რომ როგონია და ეს იყო უბრალოდ ხალხის მიერ მოპოვებული და ხალხმა პრაქტიკულად ჩათვალა, რომ ის პროტესტი ამოწურულია. მერე უკვე პარტიული პროტესტი წავიდა, რომელიც აბსოლუტურად აღარაფერ როლს არ თამაშობდა. მაგრამ 14 ნოემბერს მე მხარი დაუჭირე, იმიტომ რომ საყოველთაო შეთანხმება იყო ხალხის მოთხოვნით და ესე შუქდებოდა, რომ ხალხმა მოიპოვა. შენ როდესაც დეპუტატი ხარ, არ შეიძლება ხალხის მონაპოვარის მხარდამჭერი არ იყოს. ეს ხომ არ იყო სწორედ ასე ვთქვათ ერთგვარი სატყუარა, რომ ხალხის მოთხოვნის დაკმაყოფილება უნდოდა ქართულ ოცნებას. მოდი ასე ვთქვათ, გულწრფელად, თქვენ მაჟორიტარი დეპუტატები ბრძანდებით. ხალხს აი მასიურად მთლიანად მთელი ქვეყნის მოსახლეობას ხო 3.745.000-ია და აქედან თქვათ არის ამომრჩეველი 2.700.000 ან თუმცა სიაში 3.700.000 სიაში 3.700.000 წერი ეგ ვიცი რომ სიაში წერია მაგრამ 2014 წლის აღწერის მიხედვით 3.745.000 ადამიანია ქვეყანაში ხო ეხლა კიდე ნუ იქნება შეცვლილი ალბათ მაგრამ ამ ხალხს ხო ეს საკითხი ძალიან ნაკლებად აღელვებს. მე პირდაპირ გეტყვით ბატონო ბონდა. და მაჟორიტართან კომუნიკაციის შესაძლებლობა უფრო აქვს, ვიდრე მთლიანად პროპორციულად არჩეული რომელიმე დეპუტატის. დეპუტატი, ხო? აი, როდესაც ეს პროცესები მიდიოდა, მე კვლევებსაც ვაწარმოებდი მე
ზოგადად უკვეთავდით და კვლევას ვაკეთებდით და პირდაპირ ხალხისთვის აბსოლუტურად მე ყოველთვის ვიძახიეთ რაღაცას. ადამიანებს არ აინტერესებს რა სისტემით ირჩევენ. ადამიანი ირჩევს კონკრეტულად ჩვენთან სახელს და გვარს, ამიტომ ის სიაში ეწერება ის სახელი და გვარი. თუ მაჟორიტარად იქნება სახელი და გვარი. აქ პარტიის დასახელება შეიძლება ჩვენი მოსახლეობის, აი 80%-მა ზუსტად ვერც გითხრათ. იმათმა კი არა, ზოგიერთ პარტიის წევრმაც შეიძლება აი იმდენად გრძელი დასახელებები აქვს პარტიებს, რომ აი დემოკრატიული მოძრაობა, ქართული ოცნება რა, იმდენი სახელია, რომ შეიძლება აგერიოს და იგივე თქვა ქართულ ოცნებაში კახაკალაძე ხო იყო პარტიულ სიაში? მე იყო პარლამენტში. გავიდა იმ წუთში, ხო? ამიტომ თავარია ლოკომოტივი ვინ იქნება? ის უნდა გაიყოლოს დანარჩენი. და აქედან გამომდინარე, მე ვთვლი, რომ მაჟორიტარები დღეს ჩვენს ქვეყანას უფრო მეტად ჭირდება იმ თვალსაზრისით, რომ პასუხისგებელი თუ შენ ოდნავ მაინც სიტყვის კაცი ხარ, თავმოყარეობა გაწუხებს, ქუჩაში არ გლანძღონ, არ გაგინონ, გავლაზე და არ გაფურთხონ, რო დადიხარ კარდაკარ, აი წარმოიდგინეთ ერთხელ რო გაივლი მაჟორიტარი და მეორე არჩევნებზე რო მიდიხარ, როგორც სხვა რაიონში კი არ უნდა გადახდე, იგივე რაიონში რო გაივლი, არ უნდა გწვენოდეს გავლა, ხო? იქ ვერავინ ვერ უნდა წაგიყენოს და ეს არის იმაში როცა აყვავდა ნუშში რო არის ის რომ მიდის და ბოლოს რო ეუბნება კაცი იმითი განესაზღვრება რამდენს იტვირთავსო ხო რამდენს ტვირთვა შეუძლია ესია დეპუტატიც დეპუტატის სიკარგი განესაზღვრება არა იმითი რომელიც სიით მოხვდება არამედ ხალხის ტვირთს როგორ იტვირთებს და როგორ წაიღებს და როგორ გაატარებს ამ 4 წლის განმავლობაში რამდენად ის ხალხის სახური იქნება ამასაა დამსახურება თორე როგორ შეიძლება ვიღაცა მითხრას მე ვარ მაჟორიტარი დეპუტატი და ვინმე მითხრას რომ ან ვინმეზე ნაკლებ კანონებს ვკითხულობ ან ვინმეზე ნაკლებად გამოვდივარ ან ვინმეზე ნაკლებად ვემსახურები ადამიანს რომელიმე მოვიდეს და პროპორციული სიით არჩეული დაადგეს და თუნდაც რაღაცაში მაინც მაჯობოს კი არა ნახევარი გააკეთოს იმასაც მე ვაკეთებ რა წაკითხვა მაგათ ეზარებათ ბიზნეს კლასში მოწყობილები არიან. ზოგს ფული აქვს გადახდილი, ჩამჯდარია იქ და კარგად არის მოყუჩებული. ზოგი რაღაც ნიშნით არის მოხვედრილი, ზოგი იმ ნიშნით არის იმ პროპორციულ სიაში, ხო? მაჟორიტარები პრაქტიკულად ყველა თითქმის თავისი ნაწანწალებით არიან იქ მოხვედრილები. მერე რამდენად უფრთხილდებიან თავის ნასიარულებს, ეს მეორე საკითხია. მაგრამ აბსოლუტურად გეთანხმებით. მე ძალიან კარგად მახსოვს ის დღე ირმა ინაშვილის აღშფოთებული სახე რო გამოვიდა და იძახდა რომ მეო იმათ ვართული პოლიტიკურად და ამაზე ხელი არ მოვაწერეო. მახსოვს. პირიქით აქ ვინც არის ზოგიერთი ისინიც უნდა იჯდეთ იქ. ეს იყო მისი აღშფოთებული გამოსვლა და თან რა არის ეს ყველაზე ცუდი რომ 27 თებერვლიდან მე ვიძახდი რომ ვიახსოვდება ძალიან ცუდი მდგომარეობა. ეკონომიკაში გვექნება პრობლემები აი ამ ეპიდემიიდან და არავის არ ახსოვდა მაშინ სანამ არ მოაწერეს და ეს გამარჯვებათ რო გამოაცხადეს და ეგონათ რომ რაღაცა გაიფორმეს მოუტრიალდნენ და ხელისუფლებას მე უთხრეს რომ ეხა ჩაგბარდითო აი ჩვენ ერთად ვითანამშრომლოთ მე გახსენდათ გასაჭირი და ყველაფერზე ხმა დაუჭირეს ეს იყო ერთგვარი ყულფი ქართული ოცნების კისერზე ბატონ და მე გეტყვი ქართული ოცნება თავი მოიტყუა თუ ვინმე მოატყუა ეს საბოლოო ჯამში ვინ მე პირდაპირ ვიძახი ერთმანეთს ატყუებდნენ და მოტყუებული დარჩა ყველა ქართულმა ოცნებამ იმ მომენტში ისარგებლა იმითი რომ ესენი მოსახლეობაში გამოკითხვას ხო ატარებს არა ანუ თელ ენერგიას მე რო უყურებ აი გვერდიდან მაყურებელი რომ მთელი პოლიტიკური სპექტრი თელ ენერგიას როცა ქვეყანაში პანდემია მძვინვარებს და ერთი ამბავია და ხარჯავს იმაზე რომ თავისთავად მომავალში როგორ დაიბინაოს იმაზე და არა იმაზე რა გამოასწოროს და როგორ ესახუროს ქართულმა ოცნებამ ძალიან კარგად გამოიყენა მოაწერა ხელი კი ბატონო და როგორც ყოველთვის ბუნდოვანი ნაწილები დატოვა და იმ ბუნდოვანი ნაწილებით შეუტრიალა ის რომ დღეს მოდი პირდაპირ ვილაპარაკოთ ჩართული არის თითეული უცხოელი დეპუტატი იქნება, კონგრესმენი იქნება, სენატორი იქნება, კომიტეტის თავმჯდომარე იქნება. ეს არის უკვე ფრაგმენტები. ეს ის ფრაგმენტებია, რომელიც უკვე პოლიტიკას სოფლიოში ვეღარ შექმნის. ჩვენ აბსოლუტურად სხვა რეალობაში შევდივართ და იმათ თავიანთ ქვეყნებში გაცილებით სერიოზული პრობლემები აქვთ, ვიდრე ჩვენთან. იქ სისტემური დაპირისპირება წავიდა. სისტემა განიცდის, სოფლიო მოწყობის სისტემა განიცდის და ამას ძალიან კარგად გრძნობს. ეხლა ივანიშვილი და მისი საარჩევნო შტაბი იქნება თუ მრჩეველები ძალიან კარგად გრძნობენ, რომ ეს ყველაფერი ინერცია.
იმდენად სერიოზული ანუ ვერ მოიცლიან, იმდენად სერიოზული პრობლემებია მსოფლიოში და კონკრეტულად შეერთებულ შტატებში, იქაც წინასაარჩევნო პერიოდია. სამოქალაქო ომის ჩვენთვის აღარ ცალია. სამოქალაქო ომის პირას დგანან. იქ იარაღით ნებადართული ადამიანები თქვენ იცით რომ იმაში რა ქვია მიჩიგანის შტატში შევარდნენ პირდაპირ კაც კაპიტოლიუმში და ჩაშალეს ის. იქ აბსოლუტურად აი რა გითხრათ ნიუ-იორკის მერი კალიფორნიის გუბერნატორი აბსოლუტურად სხვა ჭკუაზე არიან ტრამპს ბლოკავენ კალიფორნიის გუბერნატორმა საერთოდ გამოაცხადა ტრამპი თუ მოიგებს გავდივარო მეხუთე ეკონომიკაა მსოფლიოს მასშტაბით აქ გვერდზევი არის მოსახლეობის რაოდენობა კლიმატითაც ტეხასი რომელიც აბსოლუტურად სხვა რაღაცას ანუ ყველაფერში იქ პრობლემები უკვე აი არჩევნები აი აქ არის რეალურად მე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტები არის უნდა დავაკვირდეთ რომ როგორ რეაგირებს თვითონ ევროპა ხო სხვადასხვა იმაზე ანუ ჩვენ ხედავთ რომ ევროპა არ იცის თვითონ ყველაზე მაგარი დაბნეულია დღეს ჩვენ რასაც უყურებთ ჩვენ არსად არ გვესმის რაღაც აქ დავცინით ჩვენი მთავრობის იმას რა ქვია ანტიკრიზისულ გეგმას და იმას სხვაგან გაიხედეთ სად არის ანტიკრიზისული ფულის დარიგება ეს არის ეკონომიკური კრიზისი მოდის და ესენი იქცევიან როგორც ფინანსური კრიზისი. ანუ ფულის უკმარისობაზე კი არ არის ლაპარაკი. სამუშაო ადგილების, ანუ პროდუქტის, ისეთი პროდუქტის შექმნაზე, რომელზეც მოთხოვნა იქნება. ჩვენ რეალურად დღეს რასაც უყურებთ პრაქტიკულად იმას არ ვათვიცნობთ. გამოდის ახლა ჩვენი მთავრობის ყველაზე დიდი პრობლემა იმაში არის, რომ ისევ ტურიზმზე ბოდავს. არ გამოვა, რეალურად არ გამოვა. უორენ ბაფეტი ვეუბნები დაუფიქრეთ კაცმა, რომელმაც ავია გადაზიდვები, გააყიდა აქციები, ეს ყველაზე სწორი ინვესტორია, ანუ რას მიანიშნებს, რომ ავია გადაზიდვების შემცირება არის მოსალოდნელი. გავიდა ამ იმიდან, ხო? თუ ავია გადაზიდვები არ ხდება, ესე იგი ტურიზმიც აღარ იქნება. ეს ხო მთლიანად ყველაფერი უკან დაწევას იწევს. ერთი მეორზე, აი თუნდაც ეს რეგულაციებს რო იძახიან პირბადით მოსიარულე ტურისტი, თქვენ ახლა გინახიათ კაცი 40 გრადუსის სიცხეში რო პირბადით უნდა ატარო. ნუ ახლა იმას უნდა საჭმელის ჭამა რესტორანში ვერ შევა, კონდიციონერის ქვეშ დაждდომა არ შეიძლება. ხო, ნუ აი დახურულ სივრცეში აბსოლუტურად ბოდვებში ვართ ჩვენ უკვე რა. ნუ ფაქტობრივად წლევანდელი წელი ტურიზმის თვალსაზრისით მარტო საქართველოში კი არა, მსოფლიოში ჩავარდნილია და ეს ყველა მიცის. ამან და ბატონო ბუნდო ერთი რაღაცა არის რა. ჩვენ რო გადავხედოთ ეს ფუფუნება არის 90-იანი წლებიდან მოყოლებული ფუფუნება. ანუ როდესაც მსოფლიოს მასშტაბით ახალმა სისტემამ დაიწყო, როცა საბჭოთა ბანაკი დაინგრა, თორე შეხედეთ ძველ ფილმებს 80-იანი წლების, 70-იანი წლების არ არის ესეთი დასვენების კულტურა. ხალხი პალატკებით და თითო ოროლა ძვირფასი სასტუმროა. ესეთი მასობრივი რაც წავიდა ხუთვარსკვლავიანები, სამთო ტურიზმია უფრო, საცხენოსნო ტურიზმია განვითარებული. რა თქმა უნდა, აი რო გადახედეთ და რაც ჯანმრთელობასთან არის დაკავშირებული რა, ის რაც ეხლა ვალით დასვენება, ეს ხო ნონსენსია და ვიღაცა სადღაც ვალს აიღებს, ჩამოვა აქ დახარჯავს. ეს აღარ მოხდება. ეხლა რო იწახიან რომ შიდა ტურიზმი უნდა საერთოდ აი როდესაც ეკონომიკის შიდა ტურიზმის განვითარება რას ნიშნავს? არა, აი მე რა ადამიანი თბილისიდან სად უნდა წავიდეს? და მარტივად გეტყვით რა. ფული ხომ უნდა ქონდეს, იქაც წავიდეს. და იქ თუ ერთი წავა. ახლა იმის გულით ვიღაცა სასტუმროს გააგებს, იმედს გადაახტევიებს იმ 100 კაცის სტუმრობისას, ხო და ვის ეკნება სურვილი? ურჩევნია ადამიანს, ვინმე ადამიანთან როგორც ადრე იყო, სტუმრად. ამასაც ვერ ხვდებიან, იმიტომ რომ აბსოლუტურად დაივიწყეს ძველი ცხოვრება. თუ ვინმეს რაღაცა გააჩნია და დღეს კახეთის მონახულება უნდა სიტყვაზე, ხო? ჩავა კახეთში ნათესავთან იქნება, თუ ნათესავი არ ყავს, მეგობარი ყავს, იმას მიეხმარება თუ ფული აქვს, იმას წაუკრავს ხელს, რაღაცას ჩაუტანს, ის მადლიანად კარგ გვინოსაც დაალევიებს, იმ კახეთსაც მოივლის, რაღაცას იმას დავს, ამ მოისუნთქებს, ღამესაც დაიძინებს, ჩამოვა. თველში ჩავა, ზაუდობაზე ჩავა და იქნება მთელი ტურიზმი. ეს სასტუმრო ამას ის დიდი 400-ლარიანი და 500-ლარიანი სასტუმროები ამას არ ჭირდება, იმას არავინ არ დახარჯავს. არა, ქართველებიც როდესაც მიდიან, თქვათ, ევროპაში, იქ სხვა არის, მაგრამ კახეთში აზიაში ყველა ცდილობს, რომ იაფათი იშოვოს, ხო? სასტუმრო და 25-30 ევრო გადაიხადოს ღამეში და არა 300 ევრო. 300 ევროანი უკვე ტურიზმი აღარ არის ბატონო დავით. ეს არის რაღაც ბიზნეს ასეთი ღონისძიებაზე დასწრება. გაყოფა არ არის, რომ ვიღაცა მდიდარი კვარტალია და იქ ცალკე ცხოვრობენ და აქ ღარიბები ცალკე ცხოვრობენ, ხო? ღვთისწყალობით ჯერ ყველანი ერთად ცხოვრობთ, ესეთი სეგრეგაცია არ მოხდა, ხო? ეხლა ნახეთ როგორი რაღაც არის. კაცი რომელიც წავა მეზობელს, რომელსაც უჭირს ყველაფერი და თვითონ წავა და 500 ლარიანა
ნომერში 2 დღე დაისვენებს. აი წარმოიდგინეთ ახლა. და მეზობელი რომ მიადგება და რო ეტყვის 100 ლარი მას ესხეო, ხო? და ის იმას ეტყვის რომ არა მაქვს, ხო? ანუ გამოვა რომ რეალურად შენ ჯერ აქ იმდენი პრობლემა მოგიგროვდება გარშემო, რომ დასვენების სოციალური დისტანციიდან ჩვენ გადავალთ სოციალურ დაპირისპირებამდე. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როგორ ეხლა სერიოზული პრობლემაა, ამას არათვიცნობი, არ შეიძლება ამაზე ლაპარაკი. მე მაგიტო ვიცახი რომ ის კი არა, ნები როგორც კი ყველა დაამთავრებს და გამოაცხადებს რომ პანდემია დაამთავრდა და აბა გამოვედით და აღვადით. კაცი სამსახურში რომ მივა და იქ რო არავინ არ მოვა. ეს როგორი საქმეა, რაცა უბრალოდ როგორი იმუშავებს. აი ნახეთ ახლა თან როგორი თემა არის. ძირითადად სოფლიოში ყველაზე დიდი ფლობელები, კვლევებსაც დადასტურებული ტრანსნაციონალური კომპანიები არიან. მათთვის ეკონომიკური ვარდნა, რომელსაც ახლა პროგნოზირებენ 30-40%-იანი ვარდნა არის გარანტირებული, რომელიც დამანგრეველია მათთვის. ანუ მათი არსებობის პრობლემა ეს არის უამრავი მილიონობით, ათეული მილიონობით სამუშაო ადგილების დაკარგვა, ხო? ანუ ეს ადამიანები ქრებიან, რომლებიც დღეს არიან ყველაზე დიდი მომხმარებლები ამ დიდ კორპორაციებში ეს ადამიანები ქრებიან ამ იმიდან. თან შეხედეთ სისტემა როგორ მუშაობს, ყველა ადამიანი, ვინც მეტ-ნაკლებად წარმატებულია, იმას ვალი უნდა ქონდეს აუცილებლად ბანკის. ეს ჩადებულია, ხო, იმიტომ რომ ის სისტემაა მომხმარებელი წინასწარ იახტა არის, გემი არის თუ თვითმფრინავი არის, ვალით არის ნაკლებად. იპოთეკით იღებენ მილიონერები, მილიარდერებიც კი. იმიტომ რომ ეგარ კულტურათან გარი გადაგწეული. კი, პედალირება მაგისია რომ ვალში უნდა იცხოვრო. ამისი კულტივირება იყო და ჩვენთანაც შეხედეთ რა ხდება. ეხლა რომ 3 თვე გავა და ამ ადამიანებს რომ მიადგებიან ბანკები, ვალი დაგვიბრუნეო და სამუშაო ადგილი რო არ არის, არაფერი რო არ არის. აი ეს რო ყველაფერი მოგრუდა. იქ ვინმეს გაახსენდება მე 120-ზე? ეს არ გაახსენდება რა 120-ზე. ეს 3 თვეც ალბათ გადაიწევს, თორე ვერ შეძლებს ხალხი რეალურად. ბატონო ბონდო, მე კიდე ერთ რაღაცას ვიძახი, მოდი სხვანაირად შევხედოთ. თუ აქ მოდელი არ იცვლება, თუ აქ რეალურად სოციალური სახელმწიფო, რასაც იძახის დეკლარირებულად როცა სკოლაზე, იმათ თუ არ გადაიქცა, საკუთარ ხალხზე ორიენტირებულ პოლიტიკური ძალებით თუ არ დაკომპლექტდა ეს და ეს ანტიკრიზისული ეკონომიკური გეგმა არ არის ასეთი? ის არ არის არც. იქ ძირითადად ყურადღებაა გამახვილებული სოციალური თემა, ესეც არ არის საკმარისი? რა უნდა გაკეთებულიყო ბატონო? შეხედეთ, აი უნდა გაკეთებულიყო მარტივი რაღაცა, თუნდაც მინიმუმ უნდა შეცვლილიყო ბიუჯეტის დეფიციტის ფორმირების მუხლი. ანუ ჩვენ დღეს რო გვაქვს თლიანი შიდა პროდუქტის 3%, შეხედეთ რას აკეთებენ უარყოფით იმებში გადიან. ჩვენთან შეხედეთ რა არის ეროვნული ბანკის საპროცენტო განაკვეთი 9% და 9.5, ხო? კატასტროფა. იმის მაგივრად დღეს არათუ ვიღაცას დავლოდებოდით, გაგვეზარდა 3%-დან თუნდაც 10%-მდე. ანუ 50 მილიარდის 7% 3.5 მილიარდი არის უკვე რომელიც აქ შეიძლება დამატებით მობილიზებულიყო და ეს ფული მიმართულიყო აი ამ ადამიანებზე საარსებო მინიმუმის ორმაგი რაოდენობა დიდზე 1.5 რაოდენობა მოზარდზე. ოღონდ ამას უნდა კონდეს შესაბამისი შეზღუდვები. ის ფული არ შეიძლება მოხდეს სავალუტო ბაზარზე. ანუ კონტროლი უნდა შემოვიდეს ვალუტის ყიდვა-გაყიდვაზე. ეს ყველაფერი უნდა ჩაიკეტოს. ადამიანებს უნდა ჩაუკეტო საზღვარგარეთის პასპორტი, იმიტომ რომ ამ ფულით იმან არ მოკიდოს ხელი და დასვენებლად არ წავიდეს. ანუ აქ დახარჯოს. ამას სად ახარჯიებ? რო გამოდის გახარია და იძახის რომ გინდა თუ არაო ქართული პროდუქტი იყიდო. როგორ უნდა იყიდო ქართული პროდუქტი? როდესაც შენ თელი გაზაფხული გაატარე რომ ამას ხელი კი არ შეუწყე ადამიანები სახში ჩაკეტე 70 წელს გადაშორებული ადამიანები მერე აღდგომის და ყველაზე აქტიური პერიოდი რო იყო 10 თუ 2 კვირით ჩაკეტე საერთოდ სატრანსპორტო მოძრაობა და ახლა ჩვენ კარგად ვიცით რომ კახეთში სახლიდან 10-15 კილომეტრში აქ ხალხს ვენახები ის ყველაზე თავისი 2 საათიანი ასე თქვა გასვლა ჰქონდა დილას და 1 საათს აღამოს რო კაცს 2 კაცის ჩასმის უფლება აქვს ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ სამუშაოდ რომ მიყავს ადამიანს 10-15 კაცი რო ყავს სასაყვანი ვენახში ხო რამდენი მეზობელი უნდა ჩაიცვას რამდენი რეისი უნდა გააკეთოს ანუ მიკროავტობუსი ეგ პრობლემა იყო მე ვისაუბრე მაგის თაობაზე მიკროავტობუსებში ჭადრაკულად რო სვავდნენ ერთ მიკროავტობუსში 5-6 ადამიანის მეტი ვერ ჯდებოდა მე აიწეთო კაცო როდესაც 20 კაცია გათვლილი ის მიკროავტობუსი 18 კაცი და შე რო 6 კაცს ჩაუსვავ ის ხო გადასახადი იმ 6-მა უნდა გადაიხადოს იმ 20-ის ხო
ანუ ტაქსი არის და გაძვირდა, იმიტომ რომ ბენზინს იგივე წვავს, საწვავს ის ტაქსი, ძღოლი საბურავს ისევე წვითავს, მანქანას ისევე წვითავს და ეხლა შენ ერთი კაცით იკატავებ თუ ხუთი კაცით, იმისთვის სულ ერთია, ხო? ფული უნდა მიიღოს ის, ანუ ყველაფერი გაგვიძვირდება. აი ამ გაძვირებას მე კიდე ერთხელ ვიძახი, საარჩევნო კანონთან მეყავს ეს ყველაფერი. ბატონ დავით, გქონდა რესურსი ხელისუფლებას? მე მინდა რომ არჩევნებთან მივიდეთ უკვე, იმიტომ რომ დროა 20 წუთი გადაგვრჩა და გქონდა ხელისუფლებას ეს რესურსი. ეს იყო თქვათ მაქსიმუმი რისი გაკეთებაც შეეძლო ხელისუფლებას ეკონომიკური მიმართულებით, სოციალური მიმართულებით, სოფლის მეურნეობის მიმართულებით. რესურსი აქედან იწყება. ნუ ეგ რესურსი აუცილებელია ყველა. ეს რესურსი არ გააჩნია ჩვენ ხელისუფლებას. მე რატო ვიძახი? ექიმებში სად მოძებნეს უფროს თაობაში. კი. ანუ შენ როდესაც ქვეყანაში ყავს 90-იან წლებ გამოვლილი ადამიანები, რომლებსაც ეს ქვეყანა იდათა ის შეცდომები, რაც დაშვებული იყო გრევის დროს, გაუბედურების დროს, ტყვიების ზუზუნის დროს გამოატარეს ეს ქვეყანა და ხალხი მშიერი მაინც არ მოკლეს. პურიც აჭამეს, რაღაცა მიცეს, შუქიც რაღაცნაირად იყო, გრაფიკით იყო თუ რაღაცით იყო, ამ ადამიანებს მეტ-ნაკლებად იზრდით და იმათმა შექმნეს მერე ეს სახელმწიფო. იმათმა აირჩიეს ის ხალხი, რაც იყო, როგორც იყო და ნელ-ნელა გამოიყვანეს და ქვეყანას შეაზიზღეს სამოქალაქო დაპირისპირება. ეს იმ ადამიანების დამსახურებაა, ხო? და როცა შენ ამ ადამიანებს არ უძახი, არაფერს არ ეკითხები და მოყავს ეს ფარატინა ქაღალდის მფლობელი ადამიანები, რომლებიც კრედიტის აღების მეტი და ეკონომიკას უყურებენ ისე რომ რაც მეტ ფულს აიღავ და დახარჯავ, ეს არის ეკონომიკის წახალისება და ამაზე აწყობ დღეს შენ ანტიკრიზისულ პროგრამას, ეს არის ყველაზე დიდი დამღუპელი. ანუ ფუნდამენტი რომელიც შეიძლება დღეს ყოფილიყო ფინანსების სწორი განაწილება, ანუ ჩვენი ეკონომიკის მონეტიზაციის შევსება, ანუ შეგვევსო ფული, რომელიც ყველაზე ნაკლები ამის საშუალება ჩვენ გვაქვს. სავალუტო რეგულაციები, რომ თავისუფალი ვაჭრობა არ იყოს და ამან სპეკულაციები არ გამოიწვიოს, ის უაზრო სუბსიდიები იმპორტის, რომელმაც აბსოლუტური საგიჟეთი გააჩინა, ჯერ დოლარზე მოახდინა ზეწოლა და ეხლა კიდე ფასები და მერე რას პასუხობენ, საბაზრო ეკონომიკა გაქვთ და ჩვენ რომ ვიღაცა ზიაფად გავაყიდიებთ, სხვა იძულებული გახდება. ისიც არ იციან, რომ იმიაქვს იყიდის და ძვირად გაყიდის. ხო, საბაზრო ეკონომიკა ეგ არის, რომ აი ამ პირობებში რატო გადადგა ხელისუფლებამ ეს ნაბიჯი 120-ზე იქნება მთლიანად 150 იქნება 77-ზე იქნება რა მნიშვნელობა აქვს პოლიტიკურად მისთვის წამგებიანი ნაბიჯი რატო გადადგა მაგალითად თუნდაც ის რომ ეხლა მე მგონი ხდება შეზღუდვები არ გაგრძელდება 6 თვით ხო, ნუ შეუძლებელია რომ გაგრძელდეს ახლა მართლა არც არის საჭირო ახლა ჩვენი მოცემულობით ინფიცირებულთა ნახევარზე მეტი გამოჯანმრთელებულია. შესაბამისად აღარ არის ეს საჭირო. 6 თვეზე გადანაწილება 200 ლარის. აი რა დანიშნულება მილიარდამდე ფული კონსოლიდაცია მოახდინეს იმაში, რა ქვია, კოვიდის ფონდში. იქ 350 მილიონი ბიუჯეტიდან 180 მილიონი დოლარი ამერიკამ, 100 მილიონი ბიძინა ივანიშვილმა, იქ ვიღაცემ თითქმის 600 ავანტყოფი ყავს 1.5 მილიონი გამოდის თითო კალზე ფული მობილიზებული თქვენ წარმოგიდგენიათ რაზეა ლაპარაკი ხო მაგრამ აქ ლაპარაკია იმაზე რომ კოვიდ პანდემიით დაზარალებულ ეკონომიკას ჯანდაცვის სისტემას და ამას ყველაფერს ჭირდება დახმარება ეს ვიძახი პირდაპირ ჯანმრთელობის კურნალობაზე რაც გამოყვეს ის 3.5 მილიარდი და ის დოლარი კოვიდ ფონდში 130 მილიონია მე მგონი მთლიანად ხო მაგრამ ბრძოლასთან დანარჩენია ის რაც ბიუჯეტიდან ბრძოლასთან დაკავშირებით მაგას ვიძახ 350 მილიონი რაც იყო იქ როგორ გააკეთეს 2 მილიარდი ეკონომიკა 350 მილიონი თვითონ ესე იგი ჯანდაცვა პლუს მაგას 180 მილიონი რომელიც ამერიკის დახმარებიდან რომ მოდის ისიც კოვიდთან ბრძოლაში ანუ რა მივიღეთ ჩვენ უზარმაზარი თანხა მივიღეთ ჩვენ არ მიუშვით არც ავანტყოფოები მოვამზადეთ და ყველაზე დიდი პრობლემა რა მივიღეთ კლასტერი დაავადებულების ექიმების ეს რა არის ანუ გამოდის რომ მე ხვალ უნდა მეშინოდეს სამანტყოფოში მოხვედროს ხო იმიტომ რომ იქ შეიძლება კორონავირუსი დამემართოს არა მხოლოდ კორონავირუსი სხვადასხვა ინფექციები ექიმები არ არიან თვითონ დაცულები ან არ იციან როგორ დაიცვან თავი არა ინფექციონისტები არამედ სხვა ექიმები კაცო რომლებსაც არავითარი შეხება არ აქვს დაავადებულებთან ხო ანუ არაფერი ამხელა ფული არის კიდე ჩვენ გვესმის რომ ფული არ აკმაყოფილებს და კიდე კრედიტები უნდათ გაზრდილი ბანკებიდან და ამითი რისკის ქვეშ აყენებენ და მაგაში ვეთანხმები აბსოლუტურად ეროვნულ ბანკს რომ მეანაბრეების ფული დადგება რისკის ქვეშ არ შეიძლება ყველაფერი ამ აკრძალვებში ჩავყაროთ და ჩაკეტვაში ხო და როდესაც ეს ყველაფერი გატიტულდება და გავშუქდება და საარჩევნო კამპანია რო გახურდება
იქ რო აი ამაზე იქნება ლაპარაკი და რა პოზიციითაც არ უნდა აირჩიო. ვინც არ უნდა მოვიდეს, თუ აი ემის რესურსი არ გააჩნია, ის ბოდვები რო გადასახადები, რა გადასახადები უნდა შევ, ვინ არის გადასახადის გადამხდელი, ხო ის რო გადასახადი ვიღაცამ გადაიხადოს, მან ის გადასახადი უნდა შექმნას ჯერ. ანუ ეს ხო აბსოლუტური მარაზმია, რადგან ეხლა ჩვენ ვისმენთ გინდა ევროპული საქართველოსდან და გინდა არ ვიცი მე რაზე ლაპარაკობენ, საერთოდ რა ასებძვიან ამ გადასახადებით არსებობს ქვეყანა, რომელი ბიზნესმენი მყავს, ეხლა მითხარით, მცირე და საშუალო ბიზნესი მოკლეს. მათზე არავინ არ ზრუნავს აბსოლუტურად. შეძლებს ეს მცირე და საშუალო ბიზნესი წელში გამართვას? ვერა. ამ მიდგომით ვერა. მაშინ გამოდის რომ დიდრები უფრო გამდიდრდნენ, ღარიბები სულთან გაღატაკდნენ. არა, ისინიც გაკოტრდებიან. ისინიც გაკოტრდებიან, იმიტომ რომ აქ თემა რა არის? და მეორც ერთი რაღაცა არის, ჩვენ არ ვიცით, ეს არჩევნები საერთოდ რისთვის არის, რომ ხალხმა ორთქლი გამოუშვას და რაღაც კრიზისი გადაიაროს, ხო, კრიზისმა გადაიაროს და რაღაც სიწყნარში შევიდეს. თქვენ არჩევნების მერე სასიკეთოდ რაღაცა ხომ და შეცვალოს ამ არჩევნებმა და ეს ხო არ არის, კრიზისმა გადაიარა 150 ადამიანმა დაირქვა რომ არის დეპუტატი ისე ან ახალია და მაგათთვის კეთდება ყველაფერი? ვერ დაირქმევს. ამისთვის კეთდება ყველაფერი? ასოცი რომ პროპორციული იყო და 30 მაჟორი და ამისთვის ეს იმდენად სრული კრიზისი მოდის, მე სულ მაგიტო ვიძახი რა, დღეს სახელმწიფო ხელისუფლებაში ყოფნა კომფორტი აქვს და იპარავენ. მე სულ მაგას ვიძახი რომ სამინისტროები გინდა სახელმწიფო ინსტიტუტები აქ პრივატიზებული. დანარჩენი ქონების პრივატიზაცია რო დაამთავრეს, ნახეთ ახლა. ეკონომიკის სამინისტრო ჩხარტიშვილს ჩერეს თურნავათი აქ. იქ ყოფილ მინისტრს სოფლის მეურნეობა პრივატიზირებული აქვს, თემები აქვს. ჯანდაცვაში ევექსა აქვს პრივატიზირებული, აგერ ახლა ამ მომენტში პოლიკლინიკები წაართვეს ხალხს და მიითვისეს და მიიწებეს, ხო? ანუ ყველა სფერო პრივატიზებულია აბსოლუტურად რა. ჩვენ მივედით იქამდე, ეხლა ერთი გამოდის კიდე ბანკირი და იძახის ანაკლია, დღემდე ანაკლიას მისდირის, კაცო. ერთი ამ ხალხის ჭკუაში ჩამახედა, მაგას ხარი როგორ უნდა დაუჭირო, რომ ჯერ ხო ამდენი ხანი ატყავდა და ეხლა ხვალ რო ანაკლიის უფლება მიცეთ, ეგრევე ჩაბარდება ტყვედ ბიძინა ივანიშვილს და დაავიწყდება რომ პოლიტიკური მოღვაწე. ამ პანდემიამ ხო აჩვენა რომ ყველაფერი ჩერდება და რა ანაკლია. რა გარანტიებზია ლაპარაკი? საზღვარი ინვესტიციებს, რა ინვესტიცია უნდა მოიზიდოს? არა, სხვა რაღაცას ბიჭო, ერთი რაღაც არის. თქვას რომელიმე მილიარდერმა რომ მე ჩავდებ ჩემ ინვესტიციას. ყველაზე სერიოზული პრობლემები დღეს ექმნება ლოგისტიკას. ანუ იმიტომ რომ საზღვრები დაიკეტა. ანუ ის სისტემა, რომელიც არსებობდა დღეს ერთიანი გლობალური სამყაროზე, ეს ინგრევა ჩვენს თვალსა და ხელშუა. ამ პოლიტიკოსებმაც ვერ გაიგეს, ისევ ერთი უფროსი გონიათ და ისევ იქჩივიან. ივანიშვილი მაგაში ჯობნით, მაგათ უბრალოდ ერთი ნაბიჯით მაგაზე წინ მართლა იხედება პოლიტიკაში რაც მიმდინარეობს და ესენი ვერი ვიწყებენ. გარდა იმისა, რომ თქვათ ივანიშვილი ჯობნის მათ მაგნატში არის კიდევ ერთი რა სახელმწიფოებრიობის დეფიციტი, სახელმწიფოებრიობის შეგნების დეფიციტი. არა, თუ შენ პოლიტიკური ძალა იმხელა რესურსი არ აქვს, პოლიტიკური პარტია არ აქვს, ხალხის ისეთი მხარდაჭერა არ აქვს, რომ ანგარიში გაგიწიოს მართლმა პოლიტიკურმა ძალამ და გჭირდება რიში და გჭირდება კიზინგერი და ვიღაცა, უკვე აღარ ახარ ისეთი. შეხედეთ თემა რა არის? მათი მდგომარეობა, როგორიც იყო 2012-ში, ესენი უყურებენ ესე. ანუ მათზე ზემოქმედება ხო იქიდან მოახდინეს და უთხრეს, ეხლა ჩვენ კარგად გვახსოვს ჰილარი კლინტონის ჩამოსვლები და იქ შევარდნაძის დროს, როდესაც ბეიკერი ჩამოვიდა. ანუ ესენი ისევ იმ მომენტში არიან და ამათ გონიათ, რომ ისევ ისე და ამას ვერ ხვდებიან, რომ დღეს სამყარო შეიცვალა აბსოლუტურად, წავიდა. დღეს მე ვკითხულობ რომ ტრამპი იძახის ჩინეთთან როგორ უნდა დავანგრიო ხელშეკრულებებიო, კაცო და ჩინეთის უნდა დავადო და ის რაც ჩემი სახაზინო ვალდებულებები აქვს, ისიც კი უნდა გაუქმო და უნდა ჩვენ ენაზე რო ვთქვა, ჩინეთი უნდა გადავაგდო 2 მილიარდში, 2 ტრილიონშიო. წარმოიდგინე რომ ამით უნდა დავსაჯო კოვიდის გულისთვისო. აქ ისიც ვერ გაურკვევია ჯერ, მოდი ესე ვილაპარაკოთ მავანს და მავანს, რომ ჩინეთისკენ უნდა წავიდნენ იმ გზის პროექტის, ანუ ესე იგი თან იძახის ამერიკელი ვარო. ამერიკისთვის სტრატეგიული მნიშვნელობის არის და ჩინეთზე ორიენტირებული პროექტის განხორციელებას ავადო. ერთი გზა, ერთი სარტყელი, ეს ჩინური პროექტია. ეს არის ჩინური პროექტი, კაცო. ეს ეხლა თუ ვილაპარაკებთ, ყველა დიდ სახელმწიფოს აქვს თავისი პროექტი. კი. აი რო გველაპარაკებიან ხოლმე ხანდახანს მეცინება რა, აი რუსეთი, რუსეთს პროექტი არ გააჩნია.
თავისი უკრაინა დაკარგა. ამიტომ ჩვენთვის რუსეთი ხიფათს არ წარმოადგენს. ის ვერ კრავს. ჩვენთვის ხიფათი დღეს არის ერთი რამე. ჩინურ-ამერიკული დაპირისპირება. იმიტომ რომ ჩვენ მაშინ ასარჩევი გვექნება, რომელი პროექტის მონაწილეები ვიქნებით. ერთი სარტყელი, ერთი გზის თუ იმ მეორესი, რომელსაც შეერთებული შტატები ნაციონალურ სახელმწიფოს და ცალკე გაერთიანებებს თავაზობენ. ხო, პროექტი რეალურად ჩვენ თვალსა და ხელშუა სამყარო იცვლება აბსოლუტურად ერთიანი აღარ არის. ყველას დაავიწყდა რომ ჩინეთი პირველი მოკავშირე იყო შეერთებული შტატების და ეს რო დაემტკიცებია ორჯერ იომა საბჭოთა კავშირთან. ერთხელ 68 წელში და მეორედ ვიეტნამში იომა 79-ში მოგეხსენებათ და ამითი დაიმსახურა ამერიკული ინვესტიციები, იმიტომ რომ დაამტკიცა რომ ის საბჭოეთისკენ აღარ შეტრიალდებოდა. მაგრამ მერე გახსოვთ თქვენ 99 წლის ამბები ტანენმინის იმაზე მომხდარი გამოსვლები, როდესაც დასავლეთმა თითი დაუგნია, მაგრამ აპატიეს. იმიტომ რომ იქაც შიდა ჩინური დაპირისპირება იყო. დღეს ჩინეთში და შიდა დაპირისპირება ჰონკონგში რა ხდება, ამას გათვალისწინება უნდა, იმიტომ რომ იმას სხვები უჭერდნენ მხარს. ის ხალხი 14 პროტესტანტი, ეგრეთ წოდებული ოპოზიციონერი დაიჭირა ჩინეთმა. რა სათქმევინებენ, ჩვენ ხო არ ვიცით არა? მაისის ბოლოს ეხლა 27-ში არის ჩინეთში კომპარტიის ყრილობა, იქ რას მიიღებენ, პირდაპირ წერენ, იძახიან რომ ჩვენ ამერიკასთანო ცხელი დაპირისპირებისთვის ვართ. ანუ საქართველოში ჩვენ რომელსაც არაფერი აი წარმოდგენა არა გვაქვს ვიძახით იმან ეს თქვა ვის ეცხელება ჩვენთვის გაგვაგებიეთ ხალხო და ისინი ამბობენ რომ რაც არ უნდა ხდებოდეს სოფლიოში ამერიკაში საქართველოსთვის მაინც მოიცლია ნუ 435 კონგრესმენია და რამდენიმე ადამიანი ლაპარაკობს 1-2 კაცი არა მოიცადეთ ეხლა როდესაც ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ რომ ამერიკამ შეიძლება ჩინეთს უთხრას 2 ტრილიონზე უარი დამთავრდა რა ისეთი ამბავი ატყდება ამას ისეთი ამბები მოყვება ხო და მაგითო ვიცახი და ეს პრინციპში რას ნიშნავს ეს იგივე სანქცია არ არის ყველასთან მიმართებაში რაღაც უნდა მე ცალკე ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში ანუ დოლარმა ტრამპმა შეიძლება გამოაცხადოს რომ ამერიკის იქით დოლარის ვალდებულებებს აღარ ვაღიარებ გააკეთებს და დაამთავრებს ხო ძალიან ადვილი გასაკეთებელია და ეს ამდენი ვითომ მილიარდელები და ფულის ფლობელები გაქრებიან უცბად ამ ნაწილში 6 ტრილიონს ბეჭდავს. მოდით უყუროთ რას აკეთებს, ხო? ანუ სახაზინო ვალდებულებებს უშვებს ეხლა 3 ტრილიონ რაღაცისას, ხო? იმიტომ 4 ტრილიონამდე, რომ საფონდო ბირჟებიდან ფული აი ამ სახაზინო ვალდებულებებს ბიუჯეტში წაიღოს. ანუ ყველაფერი ჩვენ თვალსა და აი რასაც უყურებ, ჩვენ თვალწინ ხდება ეს ყველაფერი, ხო? და ჩვენ აგვიზის სახელმწიფო, რომელიც კიდე ფიქრობს, რომ ფული დაპირდეს და როგორ არ მიცეს. აი თუნდაც ის კომუნალური გადასახადები 30 ლარზე ამათხოვრებს ხალხს, იმიტომ რომ 200 კილოვატს კი არ უწევს, გაუზარდა და 205 დაუწერა. როცა მანამდე წინა თვეებში ხალხს 170 და 180 კილოვატი ჰქონდა. ანუ ვადებიც გადაუწია, ქვითარიც. ანუ ემათხოვრება. იმის მაგივრად, აი მაგითო ვიძახით, როცა არ იცი შენ ეკონომიკა როგორ მუშაობს, როგორ შეიძლება შენ შექმნა სამუშაო ადგილი, აი ესეთი დეფიციტის დროს, როგორ ტურიზმი კი არა. აი აქ შიგნით ქართველმა ქართველს როგორ მიცეს აი როგორც იმაში რო არის ირემს ბალახი მიცაო აი ეს პოლიტიკაა განსახორციელებელი ეკონომიკაში ანუ ჩვენ რა რესურსის გაგვაჩნია ამის განაწილებაზე ის ფული როგორ არის ეკონომიკაში ფული რაც მეტ ადამიანს გაივლის მით მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნება ხო ანუ ჩვენ ეხლა უნდა ვიყოთ ორიენტირებული ფული როგორ ვატაროთ რაც შეიძლება მეტ ადამიანთან ანუ თუ სადმე ნაკლებობა ეს ფული მაშინ სამუშაო ადგილი შექმნის დროს შეიძლება მიაწოდოს ის ინფლაციას არ იწევს აი ეს დარიგებები რაც საკეთებენ ამ სიგიჟეს ეს ყველაფერი გაგვაუბადურებს წარმოგიდგენთ დოლარი როგორ უფასურდება და იმასთან შედარებით ლარი როგორ უფასურდება ანუ კოლაფსისკენ მივდივარ ყიდველობითი უნარი თან იმპორტზე დამოკიდებული აბსოლუტურად ჩვენ აი ბატონ დავით უნდა გითხოთ ამ ექსპორტ იმპორტის მიმართება ძალიან დიდია დისბალანსი ეხლა საქართველოს ხელისუფლება ფიქრობს რომ ადგილობრივ წარმოებას ყოველ შემთხვევაში ასე ამბობს ადგილობრივ წარმოებას ხელი უნდა შეუწყოს და მაქსიმალურად მეტი პროდუქცია გაიტანოს ექსპორტზე ეს ნიშნავს იმას, რომ თქვათ იმპორტი და ადგილობრივი წარმოების, ასე თქვათ, გაფართოებით იმპორტის რაოდენობა შეამციროს, იმპორტის მოცულობა შეამციროს. მოიცა, ექსპორტი ჩვენ უნდა გავიტანოთ რაღაც. უნდა ვაწარმოოთ იმდენი, რომ ჩვენს გვეყოს და უნდა ვაწარმოოთ იმდენი, რომ თან გავიტანოთ. ეხლა ნახეთ, აი იმავე იმ ქვეყნებში, საიდანაც ჩვენ შემოგვაქვს. ხო, იგივეს ფიქრობენ, რომ თავიანთას შეუწყონ ხელი. თან მთელი პრობლემა რაშია? წეგნარას ვთქვი. 4 ტრილიონი იმან დაბეჭდა. რამოდენიმე ტრილიონს ევროკავშირი. ანუ ფული ყველგან იაპონია ბეჭდავს და ბეჭდავს არ ჩერდება, ხო? ჩინეთის ეკონომიკა არის და ყველგან გეუბნებია რომ
ეკონომიკის ვარდნა იქნება ჯერ არავინ არ იცის ინფლაცია რა იქნება იმიტომ რომ სანამ კრიზისი არ დამთავრდება ჩვენ ვერ დავინახავთ იმიტომ რომ ეს დღეს რა სურათსაც უყურებს გინდა სავალუტო ფონდი ვერავინ ვერ ხედავს სურათს გლობალურ სურათს ვერავინ ვერ ხედავს ამის ექსპერტი არ არსებობს იმიტომ რომ ეს არის გეგმიური ეკონომიკის დასასრული გეგმიური ეკონომიკის ექსპერტები არ არსებობს როგორც იყო ადრე გოსპლანი, სახელმწიფო პლანი, იმას დღეს, რომელიც გეგმავდა ეხლა გჭირდება სოფლიო გოსპლანი. რა თქმა უნდა, იმა უნდა დათვალოს. ანუ დარგებს შორის ბალანსი უნდა დადგეს, ანუ ქვეყნებს შორის ბალანსი, ანუ გადალაგება ევროკავშირის მოდელით, რომ შენამდენი მოიყვანო, შენამდენი ფული გქონდეს. ეს ყველაფერი ირღვევა. ანუ ამას სჭირდება, იმიტომ რომ აქამდე ამას ყველაფერს აკეთებდნენ ბანკები. ანუ როგორ თქვენ ბატონო ბონდო ხართ კარგი გადამხდელი და კარგ პროდუქციას უშუალოდ თქვენ იაფად მოგცემთ მე კრედიტს და ამიტომ მეტის წარმოების საშუალებას გაქვთ. იმისი პროდუქტი არ არის საჭირო რისკის შემცველი, ემას ცოტა ფულს მივცემ და ძვირად. ანუ ბანკები არეგულირებდნენ. ბანკებს ჰქონდათ, ანუ გეგმა ყოველთვის არსებობდა, ხო? შესაბამისად, იქ ეროვნულ ბანკებში და ცენტრალურ ბანკებში გაცემული სესხებიდან რეზერვები იზრდებოდა, ამით რეგულირდებოდა. ანუ ფულის მიწოდება წამოღებით, არა საქონლით რეგულირება ხდებოდა, არამედ ფულით. ამან მიგვიყვანა, იმიტომ რომ აი ამის თამაშმა მიგვიყვანა იქამდე, სადაც მივედით და დღეს ჩვენ რეალურად სურათს ვერ ვხედავთ რა არის სამყაროს. იმიტომ რომ ბანკები ამ მისიას ვეღარ შეასრულებენ. ავერა, ბანკები მთავრდება თვალსა და ხელშუა ჩვენ ხედავთ რომ მათი ბალანსი ეხა 3 თვის მერე სულ მაგას ვიძახი. კაცი რო ვერ გადაიხდა დღეს რო ის ბანკს დადებითში უზის რა რომ მომავალ მისაღებში და ხალხს რო SMS-ებს რო უგზავნია რომ თქვენ იცი რა კი არ გადაგეხადათ აი ამდენი გქონდათ გასა მაგრამ ეხა დაგემატათ ამდენი. შენ კითხე ჯერ იმას გადაიხდის ამ ფორს მაჟორის გამო რო ეკუთვნის ჯერ იმას რატო არ უფორმებ იმ ფორს მაჟორს და რატო არ იწყავ. და მეორე დარიცხულს კი არა სავალუტო ფონდმაც კი უთხრა ჩამოწერეთ ვალები, იმიტომ რომ დავინახოთ ბალანსი. ესენი ამას არ აკეთებენ. აეგარი მთელი უბედურება. შენ სანამ ბალანსს არ ჩამოწერ, ბალანსს რო ჩამოწერ, მე დაინახო გასაცემი რამდენი გაქვს, ანუ რა ფული სად არის მისაცემი და ეს რო გამოაქვეყნო. შესაძლებელია მთლიანად ჩამოიწეროს ვალები ბატონო დავით. რა არის იცით? მე ერთ რაღაცას საისა ბანკები ხო ძალიან იზარალებენ ამას. არა, ერთი რაღაცა არის. როგორ შეიძლება რომ თქვა ისე დაბალანსდეს რომ გადახდის უნარიანია, ზოგი არ არის გადახდის უნარიანი, ზოგი საერთოდ ვერასდროს ვერ გადაიხდის. ერთი რაღაცა არის. ჯერ შევაფასოთ ჩვენი ეკონომიკა რა ღირს, ხო? მთლიანად რა გვჭირდება. როგორ შეიძლება ამ ეკონომიკაში ფული გავაჩინოთ არა იმ რეგულაციებით სულელურით, რომლითაც დღეს ჩვენ ცხოვრობთ, არამედ თავისუფალი რეგულაციებით. სწორი რეგულაციებით, უпроსწორით და არა თავისუფალით, რომელიც ეკონომიკას ჭირდება და მონეტიზაციას გასცდის. ანუ თუ ჩვენ სამუშაო ადგილი გვინდა შევქმნათ, ანუ დოლარის ინვესტორი კი არ უნდა გაჩნდეს, ლარის ინვესტორი უნდა გაჩნდეს. აი დედოლარიზაცია რო დაიწყეს, იქ თავარი კომპონენტი. ხო არის მე მაგ რეკომენდაცია სოფლიო ბანკისგან. ხო, მაგრამ ის თავარი კომპონენტი დააკლეს, კაცო. დედოლარიზაციის თავარი კომპონენტი ლარი უნდა გამختارიყო მაშინ სარეზერვო ვალუტა ჩემო კარგო და იმითი უნდა მომختارიყო სამუშაო ადგილი ანუ იმის ინვესტირება იმის ჩადება უნდა მომختارიყო ახლაც არის ასეთი რეკომენდაცია სულ ახალი რეკომენდაციის მიხედვით არა სხვა რაღაცას ვიძახი სამუშაო ადგილებთან მიმართებაში შექმნაში ფულის როგორ აქვს 3%-იანი დეფიციტი გვაქვს ვინმე გიზდის არავინ არ ზის მაშინ ის დეფიციტი უნდა გაზარდო ის ფული იმითი უნდა გაზარდო ანუ ეკონომიკას ჩვენ ხო უყურებთ რომ არა გვაქვს არა ფულის მონეტიზაციის და არა გვაქვს ფულის ბრუნვის სიჩქარეც დაეცა ამიქიდან გამომდინარე ანუ ესე იგი კიდე უფრო მოაკლდება და ეს დააწვება და რატო ვიძახი ინფლაცია კი არა აი ამას მოყვება მე 30-იანი წლების ისტორია ძალიან საინტერესოა ეკონომიკური იქ თავიდან იყო საფონდო ბირჟის ვარდნა ერთკვირიანი მერე გასწორდა და მერე 30-იანი წლები 29 წელს ხოეს მოხდა ოქტომბერში და მერე 30 წლის თებერვლიდან დაიწყო დეფლაციური შოკი 2 წლიანი, რომელმაც პრაქტიკულად გაანადგურა ამერიკა. მაგან მოიყვანა რუზველტი და რუზველტმა რაქნა სოციალისტური ეკონომიკა დაიწყო. ანუ დღესაც რასაც ტრამპი აპირებს, რომ ეს უყოლაფერი წაიღოს და ფედერალურ სარეზერვო სისტემას როენება შენ 25 ტრილიონით უნდა იყიდო, ანუ პრაქტიკულად გამოდის, რომ მთელი კომპანიები იმ ბანკის უნდა გახდეს საკუთრებაში, მთელი ეკონომიკის ყიდვა უნდა მოხდეს, ხო? ანუ ფული პრაქტიკულად ექნება უკვე სახელმწიფოს მარტო. მივდივართ სახელმწიფო მართლობამდე ეკონომიკის. ანუ
ეს პროცესები რაც ჩვენ დავინახეთ COVID პანდემიასთან დაკავშირებით. ეს ხო პროვოცირება იყო. მაგისთვის ხომ არ არის ბატონო დავით? მაგისთვის არის, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ახალი ეკონომიკური ასე ვთქვათ მოდელი დამკვიდრდეს და ხელი არ შეუშალოს ამან ვთქვათ სხვადასხვა სტრუქტურებმა. მაგას ძალიან ვაკვირდები ხოლმე რა, იმ რაღაცებს, როდესაც ზოგიერთი აი Goldman Sachs-ის ანალიტიკურმა ცენტრმა დადო, რომ საფონდო ბირჟა შეერთებულ შტატებში აკლია 5 ტრილიონიო რა ჯანმრთელობისთვის. 6 დაბეჭდეს. ანუ ხო ხდებით არა? მიეცა. აკლია და აღარ აკლია. აკლია და всё ვიცეს. აი ჩვენ რატო ვერ ვაკეთებთ მაგას? ხო, იმიტომ რომ ჩვენ ვერ იმითი კი არ უნდა გააკეთო. ამიტომ ჩვენ სხვანაირი მოდელი უნდა ჩვენი პატარა ქვეყნებს აქ ერთი უპირატესობა აქვთ. როგორც ეხა რო ვიძახი რომ დიდი კომპანიებისთვის სერიოზული პრობლემები იქნება, პატარა კომპანიებს, მცირე და საშუალო ბიზნესს სახელმწიფო თუ ხელს შეუწყობს, ამითი გაქვს შენ გადარჩენის საშუალება. დიდებს გაუჭირდებათ არსება ისინი იმდენად გადაბმულები არიან რომ მათ სერიოზული პრობლემები შეექმნებათ და არჩევნებს თუ შენ რას დაუჭერთ ხარს? აი ეხა საუბარია იმაზე რომ არ მონაწილეობ მაგ იმაში კი მაგრამ კენჭისყრაში არ მიიღეთ მონაწილეობას. არა, მე ვიტყვი უბრალოდ რომ თუ ხალხის ინტერესებს იცავთ, მაშინ რაც ხალხმა მოიპოვა, ის დაიცავით და იმ პირობაზე იყავით სრული პროპორციული, ან რაც არის, ის დარჩეს. იმიტომ რომ ესეც თქვენი მოთხოვნა იყო. და მე კიდე ერთხელ ვიძახი, კვლევა ჩავატარე 52 თუ 48-ზე დაჯდა, აი მომხრე, იმიტომ რომ ისიც იმხელა აჟიოტაჟი იყო, რომ აი პროპაგანდა მიმუშავა რა, რომ მაგრამ თანაბარი ესეც რატო ტელევიზორიდან რო ესმოდა თორე შინაარსობრივად, აი რო კითხო ადამიანს, რომ რა მე არ გინდა რომ მოვიდე და შენ წინაშე პირობა ავიღო? თუ ერთი კაცი გირჩევნია, რომელიც მოელის თელ ქვეყანას და იმას მიცი, ხო არა, რა თქმა უნდა, ყველას უნდა. ქართულ განსაკუთრებით საქართველოში კაც თამადის ინსტიტუტი არის. ჩვენთან ხომ როდესაც ასეთ რევოლუციური პროცესები ხდებოდა, ყოველთვის ხომ ერთ კაცს უჭერდნენ ხარს. მაგას ვიძახი, თამადასაც კი სუბრაზე ასე იყო შევარდნაძის პარტია და ასე იყო ნაციონალური მოძრაობა და ასე იყო ქართული ოცნებაც. ყველამ იცის რომ 2012 წელს ვიძინა ივანიშვილის ხალხო ახლა და არა თქვათ იმ სუბიექტებს, რომლებიც ერთ პროცესსაც ვერ იღებდნენ. და ნახეთ რა არის და მივედით იქამდე, რომ უკვე კაცი თუ არ გეტყვის, რას გააკეთებს, იმას უკვე რესურსი აღარ ექნება. ანუ მე მაგიტო ვიძახი, რომ გაჭირო ეს იქნება დაუსრულებელი პროცესი. ეს არ დამთავრდება ერთ წელიწადში, ეს გაღრმავდება და გაღრმავდება ბატონო ბონდო. ეს შესაბამისად ჩვენ უნდა ველოდოთ, რომ პოლიტიკურ პროცესებიც ძალიან სერიოზულად გაღრმავდება. ვისაც კი ოდნავ რამე შეუძლია ამ ქვეყანაში აგური დადოს, ყველა ადამიანის მობილიზაცია იქნება საჭირო და არა ამეების, ვინც უბრალოდ მხოლოდ ღირებულებებზე გველაპარაკება. დღეს ღირებულება არის ქართული ხალხის გადარჩენა. დღეს ქართული ხალხის გამოყვება. საქმის კაცების დროა. რა თქმა უნდა, ანუ ვისაც უკეთებია და ვისაც შეუძლია ხელში აიღოს რაღაცა და გააკეთოს და არა თქვენ წეღან თვით ბანკირებს. ბანკი ყველაზე სერიოზული პრობლემაა დღევანდელი ჩვენი ეკონომიკისთვის. იმიტომ რომ იმდენად ძვირი პროცენტია. ანუ ეხლა ბანკების გადარჩენაზე კი არ უნდა საუბრობდეს ხელისუფლება. ეხლა ხელისუფლება უნდა ფიქრობდეს და აკეთებდეს ყველაფერს ხალხის გადარჩენისთვის. აი თქვენ ნახეთ, ბანკს აძლევენ ფულს, ვითომ ეკონომიკას აძლევენ. ანუ ბანკს შუამავლით გინახიათ, შუამავალი უფასო გინახიათ. საშუამავლოთი ეხმარებიან ბანკს. ხო, ნუ ახლა ის ჯობია პირდაპირ მექანიზმი გამოიმუშაო და ამის მექანიზმებს მთელი მსოფლიო დღეს მუშაობს და ცდილობს, რომ ეს პროგრამულადაც კი აქვს, რომ ბანკების გარეშე დაიწყოს ადამიანებთან ურთიერთობა სახელმწიფომ, ტრამპსაც და შვეიცარიასაც ყველას აქვს ეს უკვე, რომ როგორმე შვეიცარიას ბანკების ქვეყანას აქვს, გიდიაში რომ ბანკების გავლის გარეშე თავის მოსახლეობას მიცეს და სხვა შორის ძალიან კარგი სტატისტიკაა, ვინ როგორ ეხმარება თავის მოსახლეობას, ხო? იქიდან გამომდინარე კი არა, ვის უფრო სწორი ხედვა აქვს და ვინ უფრო სოციალურად ორიენტირებულია. ხო და რა კი ყველაფერში ჩვენ ბაძავთ უცხოეთს, მაგრამ ნახოთ ყველაზე უკეთესი ფორმულა რომელ ქვეყანას აქვს და მივბაძოთ და ისე გავაკეთოთ რომ ხალხი გაჭირვებაში არ ჩავარდეს. საკუთარ ხალხს, საკუთარ იმას მივცეთ თანამედროვე ტექნოლოგიები სოფლის მეურნეობაში ეს შეუძინოს სახელმწიფომ რას აძლევს ბანკს მილიარდად შეუძლია ისეთი ტექნოლოგიები შემოიტანოს და ისე მით რო ამათხოვრებენ ეხლა და 300 მილიონი 200,000 კაცო 1500 ლარი რო გამოდის თითო ფერმერზე საშუალოდ ეს არის და ის რა ქვია დიზელს მოგცემო ვისაც სჭირდება დიზელი ხა გამოგებიეთ მადლობა ბატონ დავით ძალიან ბევრი თემაა და ყველაფერზე ვერ მოვახერხებ საუბარს
გავიდა სწრაფად ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი ეს 50 წუთი. ბატონი დავით ჭიჭინაძე, პარლამენტის წევრი, პოლიტიკური მოძრაობა ტრიბუნას თავმჯდომარე სტუმრობდა ობიექტივის ღამის სტუდიას. გადაცემის პირველი ნაწილი დასრულებულია. ახლა თქვენ ნახავთ დეტალებში ვიდეო კადრებით და დროის გაშიფრით, ქრონომეტრაჟის გაშიფრით, თუ რა მოხდა 26 მარტს ახალქალაქში, საუბარია ენზელ მკოიანის და მისი დაჯგუფების წევრების თავდასხმაზე პატრიოტთა ალიანსის ახალქალაქის ორგანიზაციის ხელმძღვანელზე სამվել პეტროსიანზე. სამվել პეტროსიანი დაპატიმრებულია და ამ ამბავს თავიდან ბოლომდე მოგვიყვება საქართველოს პატრიოტთა ალიანსის გენერალური მდივანი, პარლამენტის ვიცე-სპიკერი ხალბატონი ირმა ინაშვილი. ამ ასე ვთქვათ ვიდეოს შემდეგ 15 წუთში მე დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ჩვენ განვაგრძობთ გადაცემის მეორე ნაწილში საუბარს უკვე სხვა თემებზე.